Praktikaში გავრცელებული არის და ეწოდება 400 ლარიანი ჯარიმები, რომლითაც ჩარინდებოდნენ სხვადასხვა საპროტესტო აქციის მონაწილეები, ძირითადად ახალგაზრდები. Შემდგომ ეს თანხა გროვდებოდა, ზოგიერთ შემთხვევაში 10,000 ლარს გადააჭარბა ჯიშკარიანი და იმ ციკლიან ახალგაზრდები და იანვარში, როდესაც გამოცხადდა პოლიტიკური რეპრესირებულების ამნისტია, ეს იყო სისხლის სამართლის ამნისტია. ამიტომ ეხა ჩვენ კომისიაზე დაუნკიდეთ ეს და პარლამენტში შევიდნენ წინადადებას, რომ გავრცელდეს აგრეთვე ადმინისტრაციულ საქმეებზეც ეს ამნისტია. 400 ლარი დამაკისდეს და შემდეგ გადაეცა საახსრულებლოს და რამდენადაც მე ვიცი, საახსრულებელში რაღაც მოიმატა, ოღონდ რამდენით არის მომატებული, რამდენად არის. არ დაინტერესებული ვარ, იმიტომ რომ არ თვლის საჭიროდ ჩემთვის და არ თვლი ვალდებულად, რომ გადავიხადო ეს ჩარევა. დადებითად შეხვდებით, ეს ვისი გასაკეთებელიც იყო, იმით ალბათ ვერ მოიცალეს ჩვენთვის, იმ ხალხისთვის, ვინც ეს ხალხი მოიყვანა ხელისუფლებაში და ძალიან კარგია, რომ ისე ოპოზიციური პარტიები ახაკუკავას სახით ახერხებენ და ცდილობენ, რომ ჩვენი რეაბილიტაცია და ჩვენი ანუ ეს რაღაც შეღავათების დაწევა შეიძლება მოხდეს.